Thank you.
გასასვლელად იქნებიან 22 ნომერი შაკო ციხელაშვილი და 27 ნომერი ზურა ფაგარი. Ჩი გამარჯვებული შეხვდება ნახევარფინალში მეორე ბაზრაძეს 13 ნომერი. Thank you.
შედეგს პირველი გარბენია ნახევარფინალის ბოლო შემკინებისა და Thank you.
ამიტომ ნახოთ რომელი მოაფინიშა პირველი. მოუბრალოზე თუ აჩუბი. ფანტასტიკური ამინდი გვაქვს დღეს ავტოდრომზე ეწყობა დედაბუნება რაც მოქმედება. როდესაც ფაქტიურად მდინარეებში უძავდათ მრგოლელებს სიარული, თუმცა დღეს მზიანადებს არც ვიღენებით და ოთარ გოლის ჩემპიონატში, როგორც იცით, თასის გათამაშების პირველი საბოლოო წამყვანი, წინა წამყვანი ავტომობილების კლასის გამარჯვებულების ვინაობის გაცემას Thank you.
ეს არის კვადროს კლასის წარმომადგენლების პირველი სამეული. გამონები. დია თორცები შაკოს ქონდა და თავიდან დადგებიან სტარტის ხასთან და გამეორების შემთხვევაში ერთერთ ნოლია შაკოს სასარგებლოდ თუ ეს გარბანით მის სასარგებლოდ დასრულდა პირველი ადგილის მფლობელის გენები 4000 კილოზე 14 ნომრით ოლი გაგასობით გადავედი